ჩემი ემოციის რეგულაცია, მე რომ ვერ ვისწავლე ის, რომ წარმატება ისევე კარგია, როგორც წარმატება. ჩვენ ხო ეგ არ ვიცით, ჩვენ ხო აუცილებლად შეცდომა არ უნდა დავუშვათ. დღეს რა მდგომარეობაა საქართველოში. შეცდომი, რობინმე აღიარო შეცდომა, ეს არის არ ვიცი რისი თოლფასი, ღალატის თუ რა ვიცი რისი. იმიტომ, რომ არ შეიძლება რომ შენი ხო ტუანი და არ შეიძლება რომ რამე შეგეშალოს. აი ეს და ამ ლოგიკით ვსდით ჩვენ ბავშვებს. და შესაბამისად, აი ესე რომ მივაღწევნე გაქუჩქუნის ფაზას და ესე რომ მივაღწევნე შესაბამისად აი ამ ჩემ კარიერის პერიოდს, მე ბუნებრივია, რომ არაფერს არ დავიშურებ და ჩემი ემოციების ხარჯზე სხვასაც ესე იგი სხვის ემოციებსაც დავაზარალებ და სულ არ მანაღლებს მე. რატო? იმიტომ რომ წამყვანი ჩემთვის ამ შემთხვევაში არის აი ის რაც მასწავლეს. ამ შემთხვევაში მიღწევა ნებისმიერი გზით, ამ შემთხვევაში კარიერა ნებისმიერი გზით და ჩემი ემოციური ძალიან ცუდად იქნება ჩემი საქმე. ძალიან ცუდად. მართლა მეშენია ახლა მე მაგ ამბავს და ეხლა თქვენ ამ თემაზე იმიტომ გესაუბრებით, ჩემთან ვესაუბრები, რომ გთავაგონოთ ჩემი თავი, რომ რაღაცა მომენტში უნდა გაჩერდე. და ეს გაჩერება ძალიან ძნელია. ძალიან ძნელია. იმიტომ რომ მართლა გონია რომ სცენარებში ხარ. რატო? იმიტომ გარეთ იყურები ისე. შენ თავს არ უყურებ. გარეთ იყურები, შენ თავს არ უყურებ, აი ამ ემოციურ რაღაცებს არ უყურებ და მე ზუსტად აი ხანდაზმულობის ასაკში, როდესაც ელექსონი გვეუბნება რომ არის სიბრძნე და სიბრძნე იმედგაცრუების, ასე ვთქვათ, სიბრძნე და ინტეგრაცია, იმედგაცრუების საპირისპიროდ, მე იმედგაცრუებულთა, ასე ვთქვათ, რიგებში ვიქნები ერთვე მაგ. იმიტომ რომ სიბრძნე სხვათა შორის და აი ეს ინტეგრაცია ზუსტად მოდის აი ესეთი